უკაცო, ტვინს პარტიის წევრი არ არის, ვერ შემოხვა, ტყუილად და არა. ეს არ არის პარტიის წევრობა? ნებისმიერმა შეიძლება მაგი დაიჭიროს და მოიტანოს. სიაში უნდა იყოს ქალბატონი. ნებისმიერმა შეიძლება გააკეთო. ქალბატონი სიაში უნდა იყოს. ნებისმიერმა შეიძლება გააკეთო. ახლა ასე რო ყვინი ხარ, ვინ ვერ დაიწები ამული. სახელ და გვარ ჩვენ. სახელ და გვარ. ახალკაცი გიბატონო. სახელი ვერ ვათქმევი, არ ვიცი ვინა. აცხადებს პრეტენზიას. გადაუ. ვინ ძანდები? ვინა არ? ქალბატონი ვინ ძანდება? აქეთ მომუქნება რომ პარტია რომ ჩვენ ცალკე გავაკეთებ და პარტიაზე დაგიპირისპირდება. აშუაში ვიცანით რა? დაგიპირისპირდით არ არის პრობლემა. მე პარჩევის უხებას ვარ. გინდოდათ აი ეს, ჩვენ გინდოდათ მასმედია გამოგეჩინოთ და შეგეჩინოთ პარტიის ეს სახელი. აი ეს გინდოდათ. აი ქართულ ამას თქვენ მიაღწიოთ, კარგად ძანდებოდეთ და გეჩინოთ. მე ქართულ უხებას ძალიან დიდი იბარი. ქვენაგან დასახულება, ქვენაგან რაღაც გარკვეულია შეტანილი, მაგრამ არა ეხლა პარტია. მაგრამ აი ფარაბა ქუშნება არჩევნებს. არა, ქართულ პარტია გამოდება, რატო არ შეიძლება რომ დაიგოს ეს ქონა? რის მიხედვით მოხდა და რომლებიც უბნებზე იყვნენ აქტიურები და არც ერთ სხვა პარტიაში არ იყვნენ გაწევრიანებულები? იყვნენ ქართული ოცნების ფორუმი არ გემოცვალი, არც ფორუმი, არც რესპუბლიკელი, არც მრწოლი, არც კონსერვატორი, ერთადერთი მარტო თავისუფალი უპარტიო ან ქართული ოცნების მომხრე. ამ პარტიის წევრი კანონის წესების მიხედვით. ეხლა თქვენ ატარებთ ამ კონფერენციას და ცხრალი რომლებიც ვიდავით ამ პარტიის დამფუძნებლები, ესე იგი არც კი ვიდავით მოწვეულები და რამდენჯერ მეკუთვნება რომ ჩატარებულიყო კონფერენცია ჩვენს გარეშე. გუშინ ჩვენ იძულებული გავდით პრესის საშუალებით, ტელევიზიის საშუალებით პროსტორად მოგვიგვემართა ღია მიმართო გადაკეთებინა პოლიცაბჭოს მიმართა და მოხდა ისე რომ სომხების უკვე გამით გახდა ჩვენ ცნობილი რომ თურმე ჩვენ ესე იგი გქონია იმ სტატუსი რომ დასწრებოდით პარტიის კონფერენციას. მაგრამ სტატუსი ჩვენ არ გვაქვს, სხვას არ აქვს, უბედურობა ამაშია. ეხლა ჩვენ ეს რა პიროვნება ტოვებთ კონფერენციას, ისურვებთ წარმატებას, გააგრძელებთ რადგანაც თქვენ მიგაჩნიათ რომ ჩაატაროთ, ჩვენ დღეს არ შეგიშვით, წნარად ვშვიდოთ და გეჩვიდოთ. ახალ დაგეგმოთ. რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის არჩევა არის ქრისტეს რიგში. უღმესი მადლობა. ჩემს ოჯახს უღმესი მადლობა ჩემ. მე მინდა ერთ-ერთი დელეგატად დავისახელო ბატონი მამუკან მოზაძე. მე ვასახელებ ეხლა გორია მაინც ერთი მოჭიდავე უყავდა დელეგატი. არ გეიქნებოდა ნოდარ მეტრევოს ყველაისნო. ასე რომ დელეგატების შემადგენლობა გამოიყურება შემდეგ არამედ. ქალბატონი ანა დემაკოზეშვილი, ბატონი კოტე თავგარაშვილი, ბატონი მამუკა ადუაშვილი, გაგრადოლი ზაქარი ადუაშვილი, ბატონი ნიკო ზაუტაშვილი, ბატონი მამუკა ნოზაძე, ბატონი დიმიტრი გოგიაშვილი, ბატონი დავით ვანიშვილი, ბატონი გიორგი ჯუგი ხიდაშვილი, ბატონი ალექსანდრე ხუბულური, ბატონი მურმან ხადური და ბატონი ნოდარ მეტრევოზი. გიოთავს, გიოთავს დელეგატებს.